მე რა თქმა უნდა საოცარი რეაქცია მქონდა როცა დამირეკა და ვუთხარი კიდეც რომ ეგეთ ჭკვიან ქალს მეთქი როგორ მოგივიდა ესეთი არაჭკვიანური იდეა რბილად რო ვთქვათ მაგრამ ისიც ამრიგომ გამოიჩინა საოცარი ესე იგი ვთქვათ ნიჭი ამ შემთხვევაში ზეწოლის განხორციელებისა და ძალიან აქტიურად ცდილობდა დაყოლიებას და მე რითიც აი რომ გაჩნდა იდეა რომ ბავშვებთან ერთად გვემღერ ამან რაღაც უფრო სილამაზე შეძინა ამას მე არ შემიძლია არ აღნიშნო აი ჩამწერ სტუდიაში ქალბატონი ნინოს და იმ ხალხის ურთიერთობა ვინც წერდა აღფრთოვანებული დატოვა ყველა აღფრთოვანებული იყო ყველა რომ ჯერთი ის პროცესი, ჩაწერის პროცესი. ხშირად არის ხოლმე რაღაც ესეთი დანაწევრებული ფრაზა ჩაწერეთ, მეორე ფრაზა ჩაწერეთ. თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა სასიამოვნო მოსასმენი იყო დედაშვილის დუეტი. Субтитры сделал DimaTorzok